მოგესალმები, ბრუნდებით ეთერში, საახალწლო მოსაღამო გრძელდება, გილოცავთ ახალ წელს. ამ ჩართვას თქვენთვის არ უძღვებით მე, გიორგი ზურაბიშვილი და ჩემი კოლეგა საზოგადოებრივი რადიოს მუსიკალური გადაცემების წამყვანი ნია ვახტაძე. მეც მოგესალმებით, გიორგი, მინდა მიულოცოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, რადიო მსმენელებს, მთელ საქართველოს 2016 წლის შემოგწანება. სიკეთის და ბედნიერების მომდანი ყოფილიყოს ეს ახალი წელი ყოველი თქვენგანისათვის. ჩვენ ამ ჩართვაში ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. დიახ, ჩვენ ვისაუბრებთ ფილმზე, რომელიც უკვე მრავალი ათეული წელია, ყველა ჩვენთაგანისათვის, ყველა თაობის წარმომადგენლისათვის გახლავთ შობა ახალი წლის სიმბოლო. და წარმოგიდგენთ ახლა ჩვენს ძვირფას სტუმრებს. ქალბატონები ნანი ბრეგვაძე, ეკა მამალაძე და ნატალია ქუთათელაძე, ბატონები ნიკუშა შენგელაია და კახა ცაბაძე ჩვენი სტუმრები არიან. გილოცავთ ახალ წელს. მეც გილოცავთ. ალბათ მიხვდა ჩვენი ტელემაყურებელი, რომელ ფილმზე იქნება დღეს საუბარი. ეს არის ფილმი, რომელიც უკვე კლასიკად იქცა, პირველი ქართული მიუზიკლი გიორგი შენგელაიას და ბატონი გოგი ცაბაძის მუსიკა. ეს ალბათ ყველა თაობისთვის დღემდე არის დაუვიწყარი ფილმი და აი რაში მდგომარეობს ეს საიდუმლოება და რატომ არის ყველა თაობისთვის ეს საყვარელი დღემდე ეს ფილმი? მე მინდა ნიკუშა შენ დაგეკითხო ამის შესახებ. პირველ რიგში მინდა მეც მოგილოცო თქვენ ყველას ახალი წელი, მოულოცო მაყურებელს, ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ყველას და მეც უსურვო ბედნიერება, ბარაკა, ჯანმრთელობა და სიხარული ამ წელს ბევრი. Ну, რა თქმა უნდა, უკეთეს იქნებოდა ხა ჩემაგრად გიორგი ყოფილიყო. დიახ. ბევრად მეც მოყვებოდა საინტერესო სამწუხაროდ ვერ შეძლო მოსვლა. დედაც აღარ არის ამ ქვეყანაზე და მე ვარ იძულებული თქვენ პასუხს. სწორედ წარმოგდგენილი არიან შვილები. ხო. შვილების თაობაც ნატალიასა. რო გაგცეთ, იცი, თვითონ ეს თემა იმდენად მუდმივია, ხო? ჩვენ დღეს სიკეთე უსურვებთ ერთმანეთს. ეს ფილმი არის სიყვარულზე და სიკეთეზე. ეს თემა არის თვითონ მუდმივი. არ არსებობს თაობები, რომელშიც ამ თემაზე არ დაეწეროს ლიტერატურული ნაწარმოები, არ გადაიღოს ფილმი, არ დაედგა სპექტაკლი. ამიტომ თვითონ ბევრი სიკეთე იყო ჩადებული. და თუ რა ფორმით იყო ეს, მუსიკალური ფორმით იყო ეს გადმოცემული, მე ვთვლი, რომ თვითონ წარმატება ამ ფილმის და დღემდე რომ ესეც საყვარელი ფილმია ყველასი, ყველა თაობის, მოხდა აი ეს საოცარი კოპელაცია, იცით? საოცარი არტისტული ანსამბლი, საოცარი მუსიკის ბატონი გოგი, საოცარი ტექსტის ბატონი მორის ფოცხიშვილის. რეჟისურა, ეს ქორეოგრაფია, რას მიუზიკს ხება ხო და რა თქმა უნდა, ქალბატონი ნანის სიმღერები იქა და ეს ყველაფერი ერთად ისე შედგა, რომ შედევრი შეიქმნა. ამითი რა. და განწყობა მე მახსოვს ამ ადამიანებს ყველა, როგორ მუშაობდა, ხო? თვითონ რო აიღოთ ეს ანსამბლი ხა, ნუ რამაცხი კვაძე, ეროსი, არ ვიცი, ნუ ვინ არის დოდოაბაშიძე, კახი კავსაძე, კიკალეიშვილი როგორ ცეკვავს, ქორეოგრაფია როგორია, როგორი მუსიკაა ბატონი გოგისურ დღემდე, ყველა აი როგორც კი პირველი ხანგები გაისმის, ყველა მელოდიები ამ ტექსტებში როგორი სიკეთეა ჩადებული, ხო, მუსიკალურ ტექსტებში და და მარადიული თემები, ალბათ რა თქმა უნდა, ეს რეჟისურის ირგვლივ იქნებოდა ამისი ესეთი გულისცემა იყო გიორგი და თვითონაც ეცე ყოველთვის უნდოდა, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენ პატარები ვიყავით და მე და ჩემი ძმა სანდრო. აი სწორედ იდეის შესახებ მინდა და მე კიდე საერთოდ წამოვიდა. ძალიან მოწონდა თვითონ ამერიკული მიუზიკლები, ეს My Fair Lady, ჩემ შვენიერი ლედი, ეს მუსიკის ჰანგები, მაშინ არ იყო ეს ეკრანებზე ჩვენთან ესე და მახსოვს ძველ კინოსტუდიაში ეხარო კინოს მსახიობთა თეატრი არის, კინომსახიობთა თეატრი იყო დარბაზი. და ჩვენ სულ პატარებს გვაყურებინებდა, თვითონ უყურებდა და დაუყავდა. სანდრიკა იყო ძალიან მუსიკალური ჩემი ძმა. გიჟდებოდა ამაზე ფირფიტები, ამას უსმენდა და უთხრა რომ რატო ესეთ ფილმს არიღებო და მე ეს გაუშტა გიორგის. Ну, რა თქმა უნდა, დედაც ყავდა სახში ეს გმირი, სოფიკოზე აწყვეს ვარდო, ეს ყველაფერი ანზორ სალუკვაძე გენიალური სცენარი გააკეთეს ერთად და ну, არ ვიცი, ეს არის ფილმი, რომელშიც ყველას ისეთი წვლილი აქვს შეტანილი და ისეთი ნიჭი აქვს თავის გახსნილი და ისეთი კეთილი ფილმია, რომ ამიტომ არის ეს ესეთი მუდმივად რამდენჯერაც არ უნდა ნახო. ბევრს უთქვია ჩემთვის.
თავიდან ბოლომდე უყურებ და სიამუნებით უყურებ თუ რა. ადჯერ, ორჯერ გვარ. დრო არ აქვს ამ. ხო, დრო არ აქვს. შეიქმნა რაღაცა არაჩვეულებრივი ანსამბლი, რომელიც თითქოს აი მიდიოდა ყველა თავისი შემოქმედებით აი ამ ვერის უბნისკენ. კომპოზიტორიც, რეჟისორიც, ტექსტის ავტორიც, მსახიობიც, რაღაცა და აი ამ წვერვალზე შეხვდნენ ერთმანეთს. ჩემთვის აი ესეთი რამ არის. ვერის ადამიანი მე ვფიქრობ, თავის ცხოვრების ფიქრობდა რომ ყველაზე მთავარი არის სიკეთე გააკეთო ცხოვრებაში. სიყვარული და სიკეთე ურთიერთობა. ყველა ამით ცხოვრობდა და თავისი შემოქმედებით, ვინ მუსიკით, ვინ ქორეოგრაფიით, ვინ სიმღერით, ვინ არტისტიზმით. იქით რა მახსოვს, როდესაც გავარდა ხმა მთელ ქალაქში, რომ გიორგი შენგელა იღებს მიუზიკს და ეძებს ორ გოგონას. Ну, მედროკე პავლეს გოგოშვილებს, ხო? Ну, რა ხდებოდა ეცეთ თბილისში? მე მგონი, ყველა ჩემი თაობის გოგონა იყო და მათ შორის მეც ვიყავი ამ კასტინგზე, მინდა გითხრათ. ვიმღერე, ქათინდაურიც მივიღე, მაგრამ ნუ იქ ალბათ სულ სხვა რამ ჭირდებოდათ მსახიობისგან, პლასტიკა მეტი სითამამე და აი მახსოვს იმდენი ბავშვი იყო თავმოყრილი და ყველა სურდა რომ მიეღო მონაწილეობა რასაკურველია ამ ფილმში. ყველა სურდა მიეღო მონაწილეობა და ბატონ გიორგი ისე არჩევდა ამ ყველაფერს. ერთხელ ეროსი მაჯგალაძე ურეკავს мама ჩემს და გოგიო დამიწერე რა ერთი სიმღერა. რო ყველა მღერის ამ ფილმში გოდოაბაშიში ვარო გიორგი ზუთარი მორის უთარ გუგი და აც დაკიცე. თვითონ გოგიზე იყო დამოკიდებ. ხა იქ მართლა ყველა მღერო. არა როგორ არის აპროლოგი რამაჩხიკვაძე ორ როლს ახმოვანებს ხო თავისას და კიკალეშვილს ფანტასტიკი. ბალოჟოვის ეს გოგოების არჩევანიც ხო ხა იამ და მაიამ აი ცეცხლი დაანთეს ეს ხო ძალიან დიდი დადებითი ესეთი მუხტი ზუსტად შერჩეული იყო რა. არაჩო უნაკლო თუ შეიძლება თუ არსებობს ამ ფაქტი. რაც დრო გადის ეს ფილმი ისეთია რომ არ გვეზე რა სალაპარაკოს რა გვეზრდება. უფრო სიღრმე, უფრო ბევრ რაღაცებს ხედა. ხო ერთი ნახვით ქსიამონებს საერთოდ უყურებ და მე თანდათანობით უკვე რამდენი წელიწადია მიდის ეს ფილმი. მე მაგალითად ო, არც მითქე 50 წლის გული არა, სულ უყურებ და ამ ფილმში მთავარი მეკნება ვწდები. აი, ყველაზე დიდი აქცენტი რაზეა, იცით? საერთოდ. ესე მივხვდი მე და ესე მგონია. ეს უბრალო მრეცხავი ქალი. ხო, ვითომ უბრალო ქალია. თავისი ბუნებით რა ხელა სიმდიდრეს ატარებს და რა კეთილია და რა პატიოსანია. აი, ყველაზე დიდი აქცენტი არის აქ პატიოსნობაზე. ის როუნება დოდობაში როგორ შეხო პატიოსანი ქალი ხარ, შენი სახელი იცი ეხლაც მაჟრიალებს, ესე იგი რამ ხელ აზრი აქვს გატარებული. სიკეთე კი ბატონო, პატიოსანი. სიკეთე რომლისთვისაც ყველაფერს გაპატიებ. იმ ხელა სიკეთეზე აქ ლაპარაკი, იქ ხო ის გაიქურდა ეს ყველაფერი აი ამ სიკეთისთვის. კი, რომ დაიბადა. ყველაფერი გაწირა, თავისი სახელი გაწირა, რომ ეს ბავშვები გადაერჩინა. და პოლიციის უბროსიც ვერ აკავებს, ვერ აკავებს, და აკავებს. როგორც ეს ძალიან დიდი ფაქტორი ამ ფილმის ძალიან დიდი ის არის აქ სიმდიდრე. ვიდეო ტექსტები არის ძალიან საინტერესო, მე რას მიმოქცია ყურადღება, თითქოს სურიალისტური ტექსტებია, მაგრამ იმ ხელა სიღრმეა თითოეულში, ხო, რომ აი მართლაც საოცარია. და მარადიული თემა. არა, ერთ სხვა შორის მოვიძიე და ერთ-ერთი ტექსტი რომელსაც ასრულებს ბუბაკი კაბიძე ერთ-ერთ სიმღერას, ქალაქურ ნოტაზე ასე თქვა დაწერილი, აშუღი ხაზირას შექმნილი არის თვითონ ეს ტექსტი და შემდეგ ეს სიმღერაში ძალიან კარგად არის გადმოტანილი და ეს ქალაქური ასე თქვა სული დაყვება მაინც აი ამას თვითონ ტექსტსაც და თვითონ ამ კომპოზიციებსაც და ამიტომ ეს ალბათ წუთი სოფლის სტუმრები ხო აი ეს მომენტი ეს ხაზირას ნობელი აშუღი იყო და რასაგროელია ტექსტი რასაგროელია ბუკანშიც როგორი დემოკრატია არის რამდენიც უყურებს სულ ამბობ რომ აი აი ახლა ბარემ ამასაც უყურებ და მე ავდგები და ახლა აი ახლა პანკესაც იმღერებს და წავა. აი ესე და ჩავდივარ ხოლმე მომ. ვერელი. საერთოდ ეკრანიდან ყველა ეს სიმღერა გადმოვიდა უკვე საკონცერტო ესტრადაზე და ყოფაში რაც თავარია. ყველა მღერის ამ სიმღერებს. მე მახსოვს ერთი პერიოდი ანაბანას მთელი სკოლები მღეროდნენ ბავშვები. სულ ანაბანას მღეროდნენ. როდესაც პრაფოდიროა. ალბათო ნანის ქონდა გოგიცაბაძესთან რეპეტიციები ამ სიმღერებში და დაკავშირებით, ხო?
ქალბატონი სოფიკო ყოველთვის მიდიოდა და ესწრებოდა ამ რეპეტიციებს და იმიტომაც გაითავისა ჩაწერის დროს აუცილებლად იცი რა ერთი დეგივეს ლაპარაკობ მაგრამ ისტორია ერთია და რა ესე იყო და ესე იგი მე მაინტერესებდა როგორ უნდა მემღერა რა ხასიათი უნდა კი გიორგი მეტყო და აი მაგალითად მთვარეზე სიმღერა ეხლა დღევანდელ დღეს ყოველ დღე თუ მამღერებ შეიძლება სხვადასხვანაირად გიმღერო იმიტომ რომ ხასიათის და მიხედვით მღერი იცვლება დამოკიდებულება სიმღერის მიმართ ერთნაირად ვერ მღერი ხო მართალია მაგრამ იქ მინდოდა რომ მე ხე ჩემებურად უნდა რაღაცა თფილა და სიტყვა და გიორგი მეცხა აი შენ ემოციები წაიღე ხლა ქედანო და იმღერე როგორც აი ჩოულებრივი ქალი ადამიანი იმღერებს და არა თავისი განცდებით მე ჩემი ნამღერი იქ რასაკვირველი შეიძლებოდა უფრო უკეთესად მემღერა მაგრამ ჩავჯექი სოფიკოს ხასიათში მე ესე მგონია დანარჩენი სიმღერებიც რომელიც ტრამვაიზე რა ხტება და რაღაცა კიბების ძრია ჩამოდის ის მე ჩემით კი არ გავაკეთებ და სოფიკო როგორც კი დავიწყებდი სიმღერას გვერდზე მედგა ის ისე მოქმედებდა მიყვებოდა ამ სიმღერას იმის და მიხედვით როგორც მოძრაობდა და ხასიათებს სახეზე. აი ესე მღეროდი. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ეს. დაუვიწყარი დრო არის ჩემს ცხოვრებაში. ძალიან საინტერესო იყო ეს მუშაობა. და კიდე მინდა იმ მანამდე დაიწყებოდა გადაცემა, რომ გითხარით, რომ გოგი გაცდა ამ საზღურებს, საქართველოს საზღურებს გაცდა თავისი მუსიკით. ის კი არა რომ მარტო ქართული სიმღერას რაჯობია. არაჩეულებრივი კომპოზიტორები გვყავდა და ღმერთმა გაგვიმრავლოს კომპოზიტორები და დაიწეროს კიდე ისეთი სიმღერები, რომელიც იწერებოდა 60-იან, 40-იან, 50-იანი 60 და წავიდა მე გავჩერდით. მაგრამ იმედია რომ მოვაუცილებლად, იმიტომ რომ ისეთი ნიჭიერი ხალხი ვართ ქართველები, რომ აუცილებლად აღორძინდება ესე ყველაფერი და უყურეთ მე რას ვამბობთ. გოგი, როდესაც მე ჩემთვის წერდა სიმღერებს, ის ქალაქთან იყო ძალიან ახლოს. ქალაქური იყო, მაგრამ მე რაღაც ბუბარამდე ვღერო და ორერამდე, ესე იგი ქალაქი აქ გოგი არის საერთოდ სხვა კომპოზიტორი. ევროპაში გადავიდა. ევროპულია. მე კარგი გაგებით იმი კი შეურაცხმას კი არ ვაყენებს ქართულ იმას, მაგრამ ეს ისეთი მუსიკა, რომელიც მარტო ჩვენ კი არ გებულობ და ვიგებთ და სიამოვნებას ვიღებთ. თელი მსოფლიო. იმიტომაც ქონდა ამდენ წარმატებები. წარმატებული და ინი მოიწოვა. ისე თავისუფლად მღერი ჩემ კონცერტში ყველგან უცხოეთშიდაც და ვიწყებ კონცერტს თვარით სიმღერას. გეფიცებით მე არასდროს არ ვაქებ ჩემთან და ღმერთო დამიფაროს, მაგრამ აი პირველი სიმღერიდან მიდის კარგად კონცერტზე. ისე მოწოთეს სიმღერა. ეს იკეთე და კი. არა, ნუ ძალიან მე სხვადასხვანაირად იმღერება და უკეთესი და უკეთესი მოდის. და დღეს გვაქვს მე მგონი ჩვენ ახალი ვერსია ერთ-ერთი სიმღერისა ამ ფილმიდან, ბუდე თუ გაქვს ხელი და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ისტორია ამ სიმღერასთან დაკავშირებით. ახა, ამ სიმღერას ხო? ამ სიმღერაზე ფაქტიურად დამთავრებული იყო მუშაობა თქვენს გახსოვთ. კი, როგორ არა? ამ ფილმზე და მე საკაბატონ გიორგის მოუნდა რომ საკანში შესვლის წინ ემღერა ვარდოს. იმიტომ რაღაცა თქო მშრალი გამოდიოდა ეს სცენა. და მაგრამ ჩემი ადროს დასულიყო ბათუმში. ეს რაღაც შეკვეთა ქონდა რაღაცა და წავიდა. იქიდან რეკავს. ერთჩემს უთხრა რომ აი ხვალო ვაგზავნიო მატარებლით გამოატანა ვიღაცას. კაი. გახვეული გაზეთში ნოტები და ჩაი უყარდა და რაღაცა ფოლგის მაშინ გახვეული და კიდე ჰონორარიც რაღაცა ეთყობა იქა. გოგლასთან ხო. ნაწილით. ну დილას მოვიდა ხოლმე ეს კაცი ხო და უთხრა რომ გიორგიო მოვაო 3 საათზეო და წაიღებსო ნოტებს ხო ну დილას მოვიდა ჩვენ არ ვიცით ხო ეჩემს ელაპარაკა და დილას მოვიდა ვიღაც კაცი დაგვიტოვა ეს ჩაი დავდეთ 3 საერეულოში ეს ჰონორარი ძმურად გავიყავით და ეს გაზეთი მომკუჭეთ და გადააკეთეთ სადღაც 3 საათისკენ მამა ჩემი რეკავს როგორ ახარ და ჩემს ელაპარაკება როგორ ახარ ესე ხო და ის მოვიდა გიორგი არა არ მოსულა
ხოდაი რომ მოვა ეს ნოტები, ხო მიიღეთო ეს რაც გა, კიო მიიღეთო და ხოდაი ეს ნოტები გადაეცითო. ეს დაკუჭული ნოტები სადღაც გადაგდებული ვიპოვეთ და დეჩმა გაუთავა მახსოვს გაუთავა ეს თბილთბილი და ეს ჩავარდი. რუდე თუ გაქვს ხელა ეს ამ სიმღერის ისტორია ესე გადარჩა. ესე მიყვარს ეს სიმღერა და თერაპიტ ვერმღერი კონცერტში, იმიტომ რომ იქ სხვა განწყობა იყო. და იქ ვიყავი აი განწყობაში. ძალიან კარგად მემღერებოდა ეს სიმღერა. ესე მომეწონა რომ მოიტანა გოგი ავგიშნი. ძალიან კარგია, ძალიან კაი სიმღერა. და აი ახლებური ვერსია სწორედ რომელიც დღეს უნდა ჩვენს მენელს მოვასმენინოთ და ჩვენ სიამოვნებით მოვისმენთ კალბდონი ნანი, კალბდონი ეკა და ნატალია გვიმღერებენ. სწორედ აი ამ სიმღერას მრუდა თუ გაქვს ხელი. მრუდე თუ გაქვს ხელი, კეთილს ნუღარენი, ქვიშა წყალს ვერ იდევს ხე. ბედი გაგექცევა თავზე და გექცევა ბანიოცნებისა შენ. რა არის ნათელი, რასაც ახლა ვწვნელი, ვეღარ ახარებს სიკეთე, სიკეთე. მაშ ბატონო, თეთრობა ეგრე ყოფილა ეს ქვეყანა მოწყობი. მაგრამ რა გულმა უნდა გაუძლოს, ნორ ჩიხმებოდეს ხე. გოგოებისთვის სიკეთე მინდოდა, მაგრამ რაც არ გერგება, არ შეგერგება. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენს ტელემაყურებელს ახალი წელი და უღრმესი მადლობა სტუმრებს მოგზაურობისთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს და ყოფილიყოს ის თქვენთვის და ყველა თქვენი ახლობელი ადამიანისთვის ბედნიერების და სიყვარულის მომტანი. ასევე დიდი მადლობა. ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი ჩართვა, ასე ვთქვათ, გიტოვებთ ყოველთვის ძალიან საყვარელ მიუზიკს, ვერის უბნის მელოდიები. თქვენ კი დარჩით პირველ არხზე, არ გადართოთ, რადგან ახალ წელს აღამოგზელდება. ჩვენ გემშლობებით, კარგად სარგებლობთ.